так ушел все, два боли еще. Два боли на лебекарту. Тогда мы. Ποιο σαν ο ίδιο. Πάμε την καμέρα. Πάμε την καμέρα. Ვაკურიანში გაიხსნა პოლიციის კიდევ ერთი მრავალფუნქციური შენობა. აღნიშნული შენობა სრულად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს და სრულად აკმაყოფილებს ყოველდღიური საქმიანობისთვის საჭირო ყველა მოთხოვნილებას, რითაც პოლიციელებს ეძლევა საშუალება თავისი ყოველდღიური საქმიანობა უფრო კომფორტულ გარემოში განახორციელონ. შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს თანამშრომლების საყოფაცხოვრებო და სამუშაო პირობებზე ზრუნვის პოლიტიკას. Და საქართველოს მთელ ტერიტორიაზე მუდმივ რეჟიმში ხორციელდება კიდევ მრავალი ინფრასტრუქტურული პროექტი.